Daily Mail-ში ამოვიკითხე მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი ჰაიდერამ ჰილალი ამბობს, რომ სვედი თავით გარეთ უგავალთ, არ გავცილდებითო და სიცრუეში მაცხოვრეთ ამდენი წელი. სიცრუეში მაცხოვრეთ. აი რა. მაგრამ მე მაინც მგონია, რომ გაცილდები. მეც მგონია, რომ მეც ხათ შეიძლება ვარ უღებ ხოლმე ამ წელს და ისე გიგაცილდები, მაგრამ მაინც ეს ჩანერგილი რომ გაცილდები. როცა გაცილდები ხა არ არის ასე მომო სვედი თავით გარეთ მე თავი მეც ხშირად გავსულ ვარ სველი თვით მიტნო ზამთარში და აი თავის კანი რომ მე გიცივდება და გეყინება. გეყინება. არასასიამოვნო არის, მაგრამ მართლა ვარ უღებ ხოლმე ამ წელს და დედია ჩემი მახსოვს აი ყოველ ჩემს დანახვაზე სველი თავით არ გახვიდე ეკიოდა ხოლმე. ცივდებოდი ხოლმე? არა. აჰა. ნატალი მაგალითი ყოფილა. ძალიან ბევრი სამედიცინო მითი არსებობს თან არა მხოლოდ სისულელები ჯიზეა მოკითხული, არამედ ძალიან კომპეტენტური და სანდო წყაროებით გავრცელებული. ამიტომ დღეს ჩვენთან სტუმრად მოვიწვიეთ პირველი დახმარების ინსტრუქტორი არჩილ მარშანია, რომელიც დაგვეხმარება გავარკვიოთ ტყუილმართალი და დავამსხვრიოთ მითები. არჩილ, მოგესალმებით. მოგესალმებით. რო გამოვალ ზამთარში, გავცივდები თუ არა? ანუ ეს მაინტერესებს. მითია თუ რეალობა? პირდაპირ საქმეზე გადავა. მადლობა მოწესრიგეს, მივსვამ ვეთ თქვენ ტელემაყურებელს. თანკითან არა, მოდი ესე ვთქვი. აი, მაგრამ პირდაპირ მნიშვნელობით არა. პირდაპირ მნიშვნელობით დაბალი ტემპერატურა გაციებას არ გამოიწვევს. გაციება ეგრე ანუ ეგრე წოდებული გრიპი, ეგრე გრიპი ვირუსულ დაავადება. მინდა რადგანაც დაბალი ტემპერატურა არის უბრალოდ გარემო პირობები, დაბალი ტემპერატურა ხოლო გრიპის განვითარებისთვის ჭირდება ვირუსი რომ შეგვეყაროს. ანუ ეს პირდაპირად გამომწვევი მეგისი არ არის. რა თქმა უნდა, ეს არის ცალსახად მითი. ხელშემწყობი? ხელშემწყობი შეიძლება იყოს, რა თქმა უნდა, და ასევე ეს არ ნიშნავს, რომ ასე თქვა ციცივეს არ უნდა მოვერდოთ, იმიტომ რომ თავად და დაბალი ტემპერატურა ძალიან ცუდია და ცუდად შეიძლება ასახოს ჩვენს ჯანმრთელობას. დაბალი ტემპერატურა ირიბად შეიძლება იყოს უბრალოდ ხელშემწყობი ამ ვირუსების გავრცელების, იმიტომ რომ ვირუსი ამდროს უფრო მდგრადია და უფრო მარტივად ვრცელდება. სიტყვის ადგილში უფრო ერთად თავშეყრის ადგილებში უფრო ბევრი ადამიანი ვიკრიბებით. ხო, ზამთარში უფრო მეტი არის, იმიტომ რომ უფრო სიტყვისკენ მივიწევთ. ხო, მაგალითად ზამთარში უფრო ხდება ხოლმე, რომ ხშირად არ ვანიავებთ სახლს და ოთახს და უფრო მეტი პირობები იქნება იმისთვის, რომ უფრო მარტივად გავრცელდეს და ამიტომაც ესე წამოვიდა ეს მითი, რომ პირდაპირ დააკავშირეს, თორე დაბალი ტემპერატურა ვირუსულ გრიპს ახმოვნა არის და ეს არის მითი. მე რაც მადარდებს ბოდიში სამომე. ხო, მე რა ვამბობდი, შე რა არ მიდი. არ მითხრათ, რომ ყური და წვენი ზრდას არასდროს წვეთენ. ორი მივაკვირდება. ცოტა ხანში ეკრანზე. ხა, ესეც გაგებული. მე ძალიან არ მინდოდა ეგრევე საყობელი. მართალია, მაგრამ წვენს დას არ წვეთს ხო, ნუ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ რაღაც უსასრულობა და თქვენ ხო უსასრულობა. არა, რაერე შეიძლება. სტილონი სტრუქტურაზე არის აქ საუბარი და უბრალოდ იზრდება, მაგრამ ეს განსაკუთრებული და მე ვამბობდი ეს გაგებული მქონდა და ახლა ძალიან კარგი რომ დავწერე სიმართლე. საგზნობლად გაგეზარდა. ეს არის და არ შემეცავს. ეს შეიძლება ეს რაღაც განსაკუთრებული ის არის და და მეტრებია საუბარი. ტკბილეული თუ უწყობს ხელს ენერგიის მომატებას. ენერგიის მომატებას უწყობს, რომ ტკბილეობთან დაკავშირებული მითი იყო ის, რომ ჰიპერაქტიულ ბავშვებს აკავშირებდნენ იმასთან, რომ მაინცდამაინც ამ მაღალი შაქრის ოდენობა იწევდა ამას. თუმცა ეს საბოლოო ჯამში არ დადასტურდა. თუმცა ეს იმასთან არის შეხსო, ბევრი ტკბილის მიღება კარგია. 21 საუკუნის ერთ-ერთი ძირითადი და ყველაზე დიდი პრობლემა არის შაქარი, შაქრის დიდი რაოდენობით მიღება, რადგანაც მხოლოდ შაქრით არა, თითქმის ყველა პროდუქტშია უკვე შაქარი და კიდე დამატებით ამის მიღება, რა თქმა უნდა, კარგი არ შეიძლება იყოს. თუმცა ჰიპერაქტიულობას ასე თქვა ბავშვებში ეს კონკრეტულად შეხო. ხო, ნახოს, აი ბავშვი. ანუ სიცრუე არის ეს მითი. კი, მითი. დაბამსხრია. ამის შემდეგ, ჭამის შემდეგ 1 საათი უნდა შეისვენო, სანამ ცურას დაიწყებო. ეს ამბობა თავში. ხო, შეიძლება მაგდან ცოცხალი ვერ ამოხვიდე. რატო? კრუჩხას იწვევს, არ ვიცი, ნუ ხო, კრუჩები არსებობს ასე თქვა კუნთის გაკვანძვას რო ეძახიან ეგრე წოდებული, ხო, კრუჩხები, რომელიც შეიძლება განვითარდეს თეორიულად წყალში და ეს მითი მოსილებს რაღაც ფეხი გაიკონცა და მე დაიწყო და შემდეგ ეს მითი დაკავშირდა იმასთან ჭამასთან, იმიტომ რომ თეორიულად როდესაც მივიღეთ ბევრი დიდი რაოდენობით საკვებს, სისხლის მიმოქცევა უფრო კონცენტრირდება კუჭაწარავის ტრაქტში და კიდურებს აკლდება და ამით შეიძლება განვითარდეს რისკი და რა თქმა უნდა ეს ცხადია, არ არის სიმართლე. ეს პირდაპირ კავშირში დახრჩობასთან და ამის რისკების გასატანთან არ არის, თუმცა რა თქმა უნდა ახალ და ძალიან ბევრი ნაჭემზე უფრო სასიამოვნო არ არის ალბათ ბანაობა და ცურვა. ერთი თემა, რომელზეც აუცილებლად მინდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად გვესაუბრია სტუდიაში ვაქცინაციაზე, თუ როგორი მნიშვნელობის არის ის გეგმიური ვაქცინაცია იქნება თუ გრიპის საწინააღმდეგო და ასე შემდეგ, მაგრამ დღემდე საზოგადოებაში სამწუხაროდ საზოგადოების გარკვეულ ნაწილში არაერთგვაროვანი დამოკიდებულება ვაქცინაციის მიმართ. ისიც გამიგია და სხვათა შორის ეს მინდა გეკითხოთ, რომ ვაქცინაცია აუტიზმის სპექტრის აშლილობას იწვევს. კი, ეს არის ყველა
ერთადერთი ცნობილი მითი, რომელიც დაიწყო 1998 წელს, ენდრი უეიკფილდი იყო ესეთი ბრიტანელი ექიმი, რომელიც გამოაქვეყნა 12 ბავშვზე ჩატარებული გაყალბებული კვლევა, შემდეგ გამოძიებული იქნა ეს შეხება. ფინანსური ინტერესი ჰქონდა სხვადასხვა კომპანიების მიმართ, კომპანიებისგან, ასე ვთქვათ. უეიკფილდთან ერთად 11 თანამოაზრე ყავდა თანაავტორი ამ კვლევას და ყველამ გაიწვია, ასე ვთქვათ, 11-დან 10-მა გაიწვია თავისი ავტორობა. და მას შემდეგ ესე რომ მოკლედ რომ შევაჯამოთ, უკვე 12 ბავშვი ჩაწერებული გაყალბებული კვლევა აქვს ერთ მხარეს, რომელიც ამბობს რომ სავარაუდო კავშირი შეიძლება ყოფილიყო აუტიზმის ეს და მეორე მხარეს მას შემდეგ 10-14 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა კვლევები 1-2-5 მილიონიანი ასე თქო კვლევები, საბოლოო ჯამში მეტაანალიზები კეთდებოდა ამ კვლევების შეფარდება და არც ერთ კვლევაში ასე თქო არ დადასტურდა და ჩვენ დღეს თამამად შეგვიძლია ამაზე სამეცნიერო წერილებში უკვე სერიოზულად არავინ გასაუბრებს. ეხლა საკვებზე მიდი. მივიდეთ ასე ვთქვათ. ცხარე საკვები იწვევს თუ არა კუჭის წყლს? კუჭის წყლის გამომწვევი იყო შეიძლება იყოს სხვადასხვა მომენტები, როგორც სტრესი, ისევე რაღაც ბაქტერიები, მექანიკური გაღიზიანება, თუმცა ცხარე საკვები პირდაპირ გამომწვევი კუჭის წყლისა არ არის. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ხელშემწყობი შეიძლება იყოს უკვე ხელშემწყობი როგორ უკვე არსებული შეიძლება გააღიზიანოს. უმეტესად ზოგადად ცხარე საკვები მექანიკური გამღიზიანებელი შეიძლება იყოს კუჭის წყლის ტრაქტის და ამ შემთხვევაში უკვე არსებული წყლული ანეროზია თუ არის. შეიძლება უკვე გააქტულოს ეს ამბავი. კი ბატონო, ამიტომ ასეა, რომ დიეტაში მაგალითად როდესაც ვკურნავთ კუჭის წყლს, ჯეუნებით რომ მოერიდონ მოხრაკულებს ამ წყარეს წყარეს და მე ძე არ მიყვარს, მაგრამ გამიგია რომ ღამით რძის დალევა кошმარებს იწვევს. არა. სადაცა იქ. ამოვიქი. არა, თამამად შეგიძლია. თუ მაინც დავაიგინოთ და გავაწყოთ. წყალის ასე რძის დალევა სასარგებლო არ არის. სიმწუხნეოდ მოსანელებელი. საუზმე დღის განმავლობაში ყველაზე მნიშვნელოვანია მაგ. აი ამის ჯერა. საუზმე ყველაზე სიცრუეა, ყველაზე მნიშვნელოვანი კვებად ითვლებოდა, ასე ვთქვათ, რომ რაღაც რეკომენდაციები, მაგრამ საბოლოო ჯამში დიდი არაფერი, მაგრამ თუ გშიათ მიირთვით, ასე ვთქვათ, დილით ჯობია. არა, ეს როგორი რამ გამიგია და საკუთარი გამოცდილებიდან გამომდინარე, მე თუ დილას საფუძვლიანად ვისაუზმე, შემდეგ მთელი დღის განმავლობაში მეტნაკლებად ენერგიული ვარ. თუ ისე მოხდა, რომ დილას ვერ მოასწარე საუზმე, მაშინ ეს აი ეს უენერგიობა თვითონ დამკვიდრდება. ენდოკრინოლოგი რომ ყავდა, დილაობით ტკბილი ფაფის მერქმევამ შეიძლება ძალიან სერიოზული პრობლემები შეუქმნა. ვერ მოვასწარე საუზმე და რა მეტყობა უენერგიო. შაბათკვირა გამომდინარეა, იმიტომ რომ მეც და C ვიტამინი გვეხმარება თუ არა ვირუსების დაძლევაში. აუ, C ვიტამინის პრობლემა როა ეს მითი მარტო ჩვენთან არის, ზოგადად ეს არის ოფლიოსის პრობლემა, ზოგადად ვიტამინების ინდუსტრია ქენს ალბათ ახლა კონკრეტულ სახლებს ახლა არ დაასახლებს, შეხვდეთ რაღაცა კომპანიები, რომელიც თავოზობენ მულტივიტამინების კომპლექსს, რომელიც გაგვიძლიერებს იმუნიტეტს, იმას იზავს, დეტოქსიზავს, ამას იზავს და რა თქმა უნდა, საინტერესოდ ისმინება, საინტერესოდ. აი თქვენ ახლა უცხოთ ის რომ ჩავატაროთ ექსპერიმენტი, აი დეტოქსს რაც ატარებს და შლაკებისგან თუ წენს ორგანიზმს რამენი ითვლება, ეს ხო კარგი არის? კი. შლაკები რა არის? შლაკები ცუდი ნივთიერება, რაღაცა და გამიდევნა. სიტყვა მე თამაშია რეალურად, ეს შლაკები ესეთი რაღაცა რეალურად რა არის, არანაირად ეს რეალურად. ხო, მაგრამ და არც დეტოქსი არის, დეტოქსია რამე განსაკუთრებული. ადამიანის ორგანიზმი ეს ის არის, ასე ვთქვათ, მანქანის მოტორი რო გავწმინდოთ ყოველ ეს თავისთავად მუშაობს და C ვიტამინი დადასტურებულად ვიცით რომ გრიპის პრევენციას და ვერც კურნალობაში ვერ გვეხმარება და არც ესე. არჩი, დიდი მადლობა და მედიუმების შესახებ და ინტერესზე წამოწყება. ძალიან ხო, ჩემი აქტივების ფარგლებში ძალიან ესეთი პოპულარული ხდება, სხვადასხვა ტირაჟირებას აკეთებენ ამ მედიუმი ეგრეთ წოდებული ზებუნებრივი ნიჭის მქონე ადამიანების, რომელთაც კურნალობაში შეუძლიათ წარსულის დანახვა, შეუძლიათ ნივთების რაღაცების გამოცნობა, შეუძლიათ აი წინას წარმეთქოლი ყავს სალომე და გამოუშვით. მითია ცხადია შესაბამისად სალომე თქვენთან შეხვედრაში თამაზება. ვაკეთებ მე ვაკეთებ ასე თქვა სკეპტიკოსთან ფონდს, ჩემს საკუთარ ასე თქვა თანხას ვაწესებ ჯილდოს 1000 ლარს, მე და ჩემი სკეპტიკოსი ჭკვიანი მეგობრები, თუ კი ვინმე გამოშვება და ექნება პრეტენზია რომ აქვს მაზებუნებრივი ნიჭი, უნდა მომართოს Facebook-ზე მარტივია ჩემი მოძებნა, არჩი მაშანია მომწეროს, მითხას რა ნიჭი აქვს ამას, ჩვენ შევდგენთ დავალებას, დავალებას მოვიდეს კამერების წინ, ეს დამტკიცოს, მიიღოს 1000 ლარი ჯილდო და წადის ალომე. ან დაუსკვრიოთ თავისი. ან დაუსკვრიოთ ძალიან. ამის ტირაჟირება არის უპასუხისგებლობა რეალურად და შეიძლება იყოს მავნებლობა ზოგადად. კი, მით უმეტეს როდესაც ასეთ აზრს სამწუხაროდ ითვალისწინებ ძალიან ბევრი ადამიანი. ბევრი ადამიანი. კი, დიდი მადლობა. ასეთი საინტერესო ჩემებისთვისაც. კი.
ნამდვილად საინტერესო იყო ეს ყველაფერი. Და მითები. კი, ძალიან ბევრი მითი დავამსხვრეთ და რაღაცაებზეც კიდე შევთანხმდით, რომ მართალია. ხო, ისეთი მითები დავამსხვრეთ, რომ კარგ ხასიათზე ვარ. Მე პირადად და მემგონი გამოვუშვებთ შენთან, მე გითხარი შედეგი, რამდენი მუსიკა გჭირდება ახლა, რომ ბოლოს და ის სხვა ტალღაზე გადასვლა გჭირდება.